რამხელა. ხო და ჩვენი ძაღლია. გავაკეთოთ საქონლის ხურცისგან მაგარ რაღაცა. წამოდით. ჩვენ ახლა იმის საშუალება გვაქვს, რომ მაგი და უკვე გარე დავტოვეთ და აქ ღუმელი გვინთია. მოდი ბატონო, ვანო, რა კაი სიტყვა. რა კაი სიტყვა. მაგარი. აი ეს. მოდი ახლა ეს ავანთოთ ჩვენი ჯადოსნური ფანარი. ფანარი. ეს. აი ეს. მოკლედ, ბატონ დავით, გამოვაკეთ. აჰა, შეგიძლია ქუდი მოიხატო. მართალი ხარ. გარეთაც სივა. აგრად. ზამთარი დაგიდგა აი. ჭახჭახა. ჭახჭახას იცივიაო, რო იტყვენ ეგეთია რა. და აი მაგან იცი ძალიან ისე შეთრევა ადამიანის. სახლია რა. ჰა? ესა? ეს არის ბიჭო, მე აი ოფიციალურად სახლი გვაქვს რა. თანს თუ დაუგმანე ყველაფერი. ეს სიტყვა აღარ შევა. ასე რომ ეს და ეხლა რა გვინდა? გვინდა ჩვენ აი ესეთი საქონლის ხორცია, შეგიძლია ღორის უკი იყოს, მაგრამ ისეთი საქონლის ხორცი იყო. აი მართლა მომეწონა და გადავწყვეტი ამითი გავაკეთო ეს საჭმელი. ხო, კიდე მინდა რომ გათამაშება ჩავატაროთ. არ ვიცი ეგ როგორ მოხდება, მაგრამ ამ ვიდეოს ქვეშ დაწერეთ კომენტარი 4 სიტყვიანი მაინც რა, მინიმუმ 4 სიტყვიანი კომენტარი მაინც დაწერეთ. ვიდეო რო დაიდება ერთი კვირის შემდეგ, მე იმას სპეციალურ პროგრამაში ჩავაგდებ და ამოვაგდებს გამარჯვებას.